მე ახლა ყველა ვარ ვინც წავა და გამუდმებით ვიცვლები სადღაც მიმავალი თეთრი ეტაპის ტრაექტორიით სახეებით და გამრუდებულ სახელდახელოდ ამოქოლილ სულის ზედაპირს ამ ბოლოს წინა უხეირო სიტყვებს რომ ვაწერ სახურავებზე სული ძვრება მოხუც ანტენებს და ქარი არწევს კაცილებით იოლად არწევს ამათი წლის წინა ნუ ახლა როცა ვათენებ გადაღილ სხელს და ამ ძიმე არე ფსიქით ავად ყოფებ მაითვისეს რამის მისხალი და ერთჯერადი ასჯერადი პლასმასის ჭიქით ერთმანეთს დამთვარ გაბუღებულ სულში ისხამენ აქ ამ ქალაქში 10 წლის წინ იმდანაც ართოვს რომ აივანზე გასვლა ღირდეს ყველა მიხვედრილ დაგაჭკარები ღია დაღჭა ფანჯრები ფართოდ ართოვს არა და უნდა თოვდეს ჟანრის მიხედვით სხვა ყველაფერი წესრიგშია რაღაცით მკურნავს ამ ხნევებს თითქოს უძრაობით ასე გადაღნილს ოცა წერები აყოლებულ სანაგვე უღნას დასტრიალებენ ეხვევიან ახლად გადაყრილ ნაგავ ნახჩენის სულებივით სხვადასხვა სახით ას დამტრეული ნივთების და ჟურნალ მეტყევეს გარეკანისა რას თავისხრივ გვერდითა სახლის მარადუზალ ჰიგიენის ნეზე მეტყველებს მე ახლა ყველა ვარ მე ანუ არც ისე ბევრი თეთრი და შავი კინოკადრის მუნჯი ნაზავი მოვიმარაგე ტანკესები და გასაბერი რეზინის ნავით უნაპიროს ზღვაში თევზაობ ანუ ნიჟარა ნაგანივით ყურთან და ვისმენ აკუსტიკური ილუზიის მაღალ აღიას და მაშინა თვე გონს ვეგები ფრიზდები მყისვე 10 წლის შემდეგ როცა უკვე აღარ არიან ყველა ვინც იყო და მეც ყველა ვიყავი ოდეს კოცონი ჩაქრა აღებულა ყველა კარავი და იმ ქალაქში სადაც ახლა არ უნდა თავდეს თავს მაგრამ სახლის აივანზე არ დგას აღარ